Pasukhis mgevlobas vigeb qolaperze rats chinegan sakme da saministroshe chems periodchi moxta es ganzkhadeba Vanomerabishulma telekompaniya Maestros ethershi gaaketa. Rotsa tsamqvalma akhal premier Sandro Girgulianze khitkha Merabishulma upasukha rom es ariqo ertaderti mdzime fakti romalmat saministroze uarqopita dimokmeda. Chinegan sakmeta qopilma ministrma isaubda Bidzina Ivanishulze tskva rom mas rogorts politikos aritsnobs tumtsa kvelmokmendebis dros Ivanishultan akhlo urtiertoba khonda. Ramdenime chaketkhis miuxedavat Merabishulma kartuli otsnebis lideris politika ar შეაფასა პრემიერ-მინისტრი მხოლოდ მისი გუნდი შემოიფარგლა. ეს არის შეკვეთის სისტემა, როცა თითოეულ მოქალაქეს თვითონ ზემოლი იმ პრობლემების გარშემო ჩემი მისადმი დამოკიდებულება, როცა მე მასთან მქონდა ურთიერთობა, არა როგორც პოლიტიკოსთან, როგორც ადამიანთან, რომელიც ცდილობდა გარკვეული ქვემოქმედება განხორციელებინა, გარკვეული პროექტები განხორციელებინა, უფრო მივესალმებოდი, უფრო მეტი მე ამაში მონაწილეობდი და მე მას აქტიურად ხელს უწყობდი, ჩვენ შორის იყო ძალიან ხშირი ურთიერთობა, როგორც პირადი შეხვედრის სატელეფონო საუბრები და მე დიდი სიამოვნებით ვეხმარდებოდი მას, რადგანაც მის მიერ განხორციელებული საქმე რო ყოფილიყო ხალხისათვის სარგებელის მომტანი. მე მას როგორც პოლიტიკოს ძალიან ნაკლებად ვიცნობ და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, სამაგეროდ ჩემ და სამწუხაროდ ვიცნობ ბევრი ადამიანს, ვინც მის გარშემოა, ვინც აყალიბებს მე მგონი მის პოლიტიკურ შეხედულებებს და ადამიანებზე მე თან ჯერჯერობით ერიდებით პერსონალურად მასზე ნეგატივის თქმას. არ გაგიცნიათ როგორც პოლიტიკოსი? თქვი, მის თქმას მინდა. ბატონო ვანო, ბატონო ბიძინავ და მისმა გუნდმა, რომელიც თქვენ ნაკლებად მოგწონთ, თქვა არაერთხელ, რომ თქვენ აიღეთ მათი პროგრამა, უკვე გამოქვეყნებული, გამრავლეთ 4-ზე, მოიპარეთ პირდაპირ თქვა ეს და გაუზიარეთ საზოგადოებას როგორც თქვენი საკუთარი. როგორ მოასწარით ერთ დღეში პროგრამის დაწერა? მე დაბინო გიძახთ, რომ მე არ გავაკრიტიკებ არცერთ შემოპოვნენს, თუ მის საარჩევნო პროგრამაში იქნება ჩვენი პროგრამიდან რაიმე გამეორებული, პირიქით ეს არის ძალიან კარგი. ჩვენ თუ მივახციეთ იმას, რომ 7 წლის განმავლობაში ჩვენმა ოპონენტებმა დაიწყეს საუბარი უმუშევრობაზე, სოფლის მეურნეობაზე, ჯანდაცვაზე, ეს არის მისასალმებელი, იმიტომ რომ საქართველოში პოლიტიკური კულტურა იზრდება